მოგესალმებით. მეცხრე მოწვევის პარლამენტის თავმჯდომარეს, ბატონ პრემიერ-მინისტრს, მინისტრებს, არჩეულ დეპუტატებს. მივესალმები საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს, აჭარისა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელებს, ქალაქ თბილისის მერსა და საკრებულოს თავმჯდომარეს. მივესალმები საპატრიარქოს ტახტის მოსაყდრეს მეუფეშიოსა და საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის წევრებს, დიპლომატიურ კორპუსისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. მივესალმები საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს, მივესალმები საზოგადოებას, რომელიც ეხლა გვიყურებს და ის გვეუბნება. დავიღალეთ. და საზოგადოებას უნდა მოვუსმინოთ ამ დარბაზში და არა მხოლოდ ამ დარბაზში, ამ დარბაზის გარეთ. დავიღალეთო ერთ წრეზე ბრუნვით, ქუჩიდან პოლიტიკური პროცესების მართვის მცდელობით, დიალოგის ნაცვლად მუქარითა და დესტაბილიზაციის პროვოცირებით. 30 წლის განმავლობაში ქუჩაში ყველა თაობა იდგა, ყველანი, მათ შორის მეც. ვიდექით პარლამენტის კიბეებზე, დღეს კი ქვეყანას სხვა რამ სჭირდება. დავიღალეთ მუდმივი ბრძოლით ორ პოლიტიკურ პოლუსს შორის, ზვიადისტები, ანტიზვიადისტები, შევარნაძისტები, ანტიშევარნაძისტები და ეს დღესეც გრძელდება. იმ დროს, როცა ქვეყანას დეპოლარიზაცია, სოლიდარობა და ერთიანობა სჭირდება. დავიღალეთ გაუთავებელი ლანძღვით, შეურაცხყოფებით, ქართული თუ კავკასიური ზრდილობის უგულებელყოფით. სიძულვილი ქვეყანას ტოვებს გახლეჩილს, დაუცველსა და დასუსტებულს იმ დროს, როცა მას ყველაზე მეტად სჭირდება ეროვნული ენერგიის მობილიზება გამოწვევებთან გასამკლავებლად. საზოგადოების მოთმინება ამოიწურა, რამე თუ თითქმის 100 წელი გავიდა, რაც რუსეთის მე-11 არმიამ დამოუკიდებელი საქართველო დაიპყრო, თითქმის 30 წელი, რაც ხელახლა აღდგა დამოუკიდებლობა და დასრულდა საბჭოთა იმპერია და ვაშენებთ ამის მერე სახელმწიფოს. 30 წელი კი სიმწიფის ასაკია ადამიანისთვისაც და სახელმწიფოსთვისაც. დროა მოჯადოვებული წრე გავარღვიოთ. საქართველო გზა გასაყარზეა. ქვეყანა განთავისუფლდა ხილული ბორკილებისგან, მაგრამ უფრო მყარი აღმოჩნდა უხილავი ბორკილები. დღეს ვართ დამოუკიდებლები, ვართ თავისუფლები, თუმცა ჯერ გვჭირდება კიდევ ჩვენი ცნობიერების გათავისუფლება და ინსტიტუტების გაძლიერება. ამისთვის კი საჭიროა გათავისუფლდეთ იმისგან, რაც ჩვენ ცნობიერებას აბრკოლებს. პირველ რიგში შიში, არა შიში ინსტიტუტებისგან და სახელმწიფოს შიში, რაც ადრე არსებობდა, შიში შინაგანი, სიმართლის თქმისა, შიში ინიციატივის და პასუხისგებლობისა, თამამი ნაბიჯების გადადგმის, შიში, რომელიც ყველაფერს აბრკოლებს და ჩვენს თავს გვართმევს. ტყვილი და ხალხით მანიპულირება, სრულ ლოზუნგებისა და პოპულისტური დაპირებების მეშვეობით. იდეოლოგიების დრო დამთავრდა, კომუნიზმი დასრულდა, ულტრალიბერალიზმაც ვერ გაამართლა, ურაპატრიოტიზმი რეალური ეროვნული შემართების საპირისპიროა. ფანატიზმი კი შლის საზოგადოებას და ანგრევს პიროვნებას.
ერთგვარი კოლონიალური კომპლექსი კიდევ გვაქვს, რომელიც დამოუკიდებლობის სრულფასოვან აღქმას აბრკოლებს. ნაკლებად გვჯერა საკუთარი თავის, საკუთარი წიაღიდან წამოსული სიტყვისა და აზრის. ეს გვართმევს თვითდაჯერებულობას, რომლის გარეშეც შეუძლებელია გქონდეს საკუთარი თავის რწმენა და ეფექტურად ვმართოთ ქვეყანა. ეს ჩვენი სისუსტეა, რომელიც გვაიძულებს მაგალითად მუდმივად ვამტკიცოთ ჩვენი ევროპელობა, მაშინ როცა ევროპელობა ჩვენი ისტორიისა და კულტურის არსია. ნეპოტიზმი, რომელიც გზას უკეტავს პროფესიონალიზმს, უნდა დასრულდეს გამოცდილებისა და ცოდნის უგულებელყოფა, რაც შრომის ბაზრიდან უფროსი თაობების განდევნას ამართლებს და გვაღარიბებს. დაუშვებელია ნიჭიერების და განათლების დაუფასებლობა. დამღუპველია შიში თავისუფალი ადამიანის. ეს გვაკვარგინებს ძვირფას ადამიანურ რესურსს და აფერხებს მათ მოზიდვას ქვეყნისა და საზოგადოების სამსახურში. მერკანტილური მიდგომა, რაც გამოითქმის ორი სიტყვით. მე რა? მრავალჯერ გავიგონეთ არჩევნების და არაარჩევნების დროს. უანგარობა და თავდადება სისულელეთ უფრო აღქმულია, რაც სასყიშივე კლავს სახელმწიფო მოღვაწეობის სურვილს. ერთნაირად გვესმის მოღვაწეობა, საქმიანობა და მუშაობა. მერკანტილობა გვიბიძგებს სწრაფი მატერიალური შედეგის მიღებისკენ და არა გრძელვადიანი მიზნის მიღწევისკენ. იმაშიც გვიშლის ხელს, რომ სათანადოდ დავაფასოთ მეცენატობა. მტრავ და მოღალატედ გამოცხადება. ეს ხო ყველა ტოტალიტარული რეჟიმის პირველი მახასიათებელი იყო. მტრის ხატით, მისი ძიებით შიგნით და გარეთ ამართლებდნენ ადამიანების დამონებას, საზოგადოების ჩაკეტვას და პიროვნების განადგურებას. ერთხელ და სამუდამოდ წარსულს უნდა ჩავაბაროთ ეს ტერმინები, ეს ენა და ასეთი დამოკიდებულება საზოგადოებისა და ადამიანებისადმი. ამ ბორკილების დამსხვრევაზე დამოკიდებულია ჩვენი მომავალი, ახალი, თანამედროვე, ძლიერი საქართველო. სახელმწიფო ძლიერი მაშინ არის, როდესაც მას აქვს ძლიერი ინსტიტუტები. დღევანდელი თავდასხმა ყველა ინსტიტუტზე, რომელიც ჩვენი იდენტობის, დემოკრატიის, უსაფრთხოების, სტაბილურობის, ღერძი და ქვეყნის მომავლის ქვაკუთხედია, არის სახელმწიფოსთვის დესტრუქციული. ეს ინსტიტუტებია პატრიარქი, რომელიც ჩვენი სულიერი ენერგიისა და ეროვნული სიმხნევის წყაროა, ჩვენი ეკლესია, რომელმაც საუკუნეების მანძილზე გადაარჩინა ქართველი ერის იდენტობა და ერთიანობა, გზა გაუხსნა დამოუკიდებლობას. მათი დისკრედიტაცია ჩვენი სულიერი სიმტკიცის შერყევას ემსახურება. ჯარი, რომელიც სახელმწიფოს საყრდენია, ღირსება და ეროვნული სულისკვეთების განსახიერება. საქართველოს ხვალინდელი დღე სწორედ ღირსეულ, თანამედროვე და ძლიერ ჯარზე დგას. ამდენად ჯარის პოლიტიკური ნიშნით დაყოფა ეწინააღმდეგება ჩვენს სტრატეგიულ მიზნებს, კერძოდ ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. მიზანმიმართული კამპანიით, დამახინჯებული კონტექსტიდან ამოგლეჯილი სიტყვებით, ჯარსა და უმაღლეს მთავარსარდალს შორის უნდობლობის დათესვა კი ჯარის დემორალიზაციას ემსახურება. პოლიცია, რომელიც იცავს მოქალაქეების უსაფრთხოებას, სტაბილურობას და მშვიდობას ქვეყანაში და ვიცით, რამდენად მნიშვნელოვანი და რთულია მისი როლი საოკუპაციო ხაზთან. უნდა გვესმოდეს, რამდენად დამანგრეველია ქვეყნისთვის პოლიციელის შეურაცხყოფა თუ მასზე მორალური ზეწოლა. პარლამენტი
რომელიც საპარლამენტო რესპუბლიკაში წარმოადგენს ხელისუფლების მთავარ შტოს. მისი შეურაცხყოფა იქნება ეს გავრილოვის სკამზე დასმით, თუ საბჭოთა ჰიმნის გაჟღერებით, ან კიდევ პარლამენტის ხელჩართული ბრძოლის არენად ქცევით, შეურაცხყოფაა ჩვენი ისტორიისა. იმ ადგილას, სადაც განისვენებენ იუნკრები, სადაც 9 აპრილს დახოცეს გულანთებული პატრიოტები. დემოკრატიის დარჩენების არსის სრული უარყოფა, როცა გამარჯვებას ვერ მიღწევის გამო და გაყალბების რეალური მტკიცებულებების გარეშე. ითხოვ ახალ არჩევნებს და უარს ამბობ ამომრჩევლის ნდობით მოპოვებულ მანდატზე და მრავალპარტიულ პარლამენტზე. სასამართლო, რომელიც სამართლებრივი სახელმწიფოს ქვაკუთხედია. მართალია, ჩვენი სასამართლო ჯერ ვერ აკმაყოფილებს ყველა სტანდარტს. მაგალითად, მიმაჩნია, რომ ჩვენი ქვეყანა უვადოთ მოსამართლეების გამწესებისთვის მზად ჯერ არ იყო და დღესეც ბევრი რამ დამაკმაყოფილებელი არ არის. ამავე დროს უნდა დავინახოთ გავლილი გზა. რეფორმის 4 ეტაპი გახორციელდა. გაზრდილია მოქალაქეების მიერ სახელმწიფოს წინააღმდეგ მოგებული დავების რაოდენობა. შესაბამისად, სტრასბურგის სასამართლოში შემცირებულია მიმართვიანობა. მიუხედავად სისტემაში არსებული ნაკლოვანებებისა და რეფორმის გაგრძელების აუცილებლობისა, არასწორია სასამართლოს მიზანმიმართული დისკრედიტაცია. ეს ხელს უწყობს მხოლოდ ერთ რამეს, საზოგადოებაში ნიილიზმის დამკვიდრებას. პრეზიდენტი, კარგად იცით, რომ შეურაცხყოფა და ცილის წამება, თუნდაც ყოველდღიური, ჩემზე არ მოქმედებს. არ პასუხობ და უარს ვერ მათქმევინებს ინაუგურაციაზე დადებულ პირობაზე ვიყო ყველას პრეზიდენტი. თუმცა ნათელია ისიც, თუ რას ემსახურება ასეთი სისტემატური თავდასხმა პრეზიდენტის პერსონაზე, სიტყვაზე თუ ქმედებაზე და მიზანში ამოღება მისი უფლებამოსილებების, უმაღლესი მთავარსარდლობის, საგარეო ურთიერთობებში ქვეყნის წარმომადგენლობის თუ შეწყალების უფლების. მიზანია შესუსტეს ქვეყნის გარეთ სახელმწიფოს ავტორიტეტი და სახე და ქვეყნის შიგნით ერთიანობის სიმბოლო. ეს მე კი არ მაზიანებს, ყველას ერთად გვასუსტებს. ამ დესტრუქციული კამპანიის ფარგლებში, აგრესიის ქარცეცხლში მოყვნენ ისინიც, ვისი როლი ჩვენი სტაბილურობისა და განვითარებისთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია. ექიმები და სამედიცინო პერსონალი, რომელთა თავდადება პანდემიასთან ბრძოლის უმძიმეს დღეებში მხოლოდ მადლიერებას იმსახურებს. მათი შეურაცხყოფა, ჩვენი შეურაცხყოფა, მე მრცხვენია და მათ უხდი ბოდიშს ყველას მაგივრად. ეს დესტრუქციული კამპანიის მიზეზიც ნათელია. დობა, რომელმაც განაპირობა პანდემიის პირველ ეტაპთან წარმატებით გამკლავება, ეს დობა უნდა შეირყეს და შეიცვალოს სკეპტიციზმით, რაც კიდევ უფრო დაამძიმებს ისედაც მძიმე ვითარებას. დიპლომატიური კორპუსის მისამართით გაჟღერებული სამარცხვინო განცხადებები. პირველ რიგში უზრდელობა და გაუგებარია, როცა ამავე დროს მათ ვთხოვთ ჩვენს შიდა პროცესებში ჩართვას და მედიატორობას. ეს დაუშვებელია, მაშინ როცა საერთაშორისო თანამეგობრობისგან ქვეყანა ელოდება მეტ თანამშრომლობას და მეტ სოლიდარობას. მედია, რომლის თავისუფლების გარეშე წარმოუდგენელია დემოკრატია. საკუთარ თავს აზიანებს, როდესაც წინ არ აუდგება პოლარიზებას, როცა ებმება პოლიტიკურ ბრძოლაში და გამოყენებულია პოლიტიკური იარაღად. საკუთარი თავის დისკრედიტაციით მან
შეიძლება დაკარგოს ინფორმაციული ფუნქცია და საზოგადოების ნდობა. მისთვის ფეიქ ნიუსებიც დიდ გამოწვევას წარმოადგენს. მედიის ვალია ამ გამოწვევებს პროფესიონალიზმით და მეუკერძოებლობით გაუმკლავდეს, რაც საზოგადოების განვითარების აუცილებელი პირობაა. ამ ჩამონათვალიდან ნათლად ჩანს, რომ დისკრედიტაციის კამპანიის სამიზნე არა რომელიმე ერთი ინსტიტუტია, არამედ ყველაფერი, რამაც ეს ქვეყანა დღემდე მოიყვანა და რაზეც დღეს ის და მისი მომავალი დგას. თუ ამას წინ არ ავუდგებით, მივიღებთ ნდობა დაკარგულ, დემორალიზების გზაზე მდგარ, ნიილიზმით შემოსილ საზოგადოებას. და ამგვარი საზოგადოება ხომ ყველა მტრის მიზანია. ამიტომ ამ ინსტიტუტების დაცვა სხვა არაფერია თუ არა სახელმწიფოს დაცვა. ეს ყველა ჩვენგანის მოვალეობა. ჩვენ ახლა უნდა დავიწყოთ ახალი ეტაპი და საქართველოს დღეს ჭირდება უახლესი ისტორიის გადაფასების დაწყება. 30 წლის წინ საქართველოს წარმატებით ჩააბარა დემოკრატიის ტესტი. გამოხატა საკუთარი ნება არჩევნებისა და რეფერენდუმის მეშვეობით. დიდი უმრავლესობით გაიმარჯვა ზვიად გამსახურდიამ, გაიმარჯვა ეროვნულმა ძალებმა. ამ ხელისუფლებამ ბევრი შეძლო. უპირველეს ყოვლისა დაგვიბრუნა განცდა, რომ ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყუდნოდა. გააღვივა ეროვნული სიამაყე და ენერგია. ამ პერიოდს საქართველოს ალბათ შეცდომების გარეშეც ვერ გაივლიდა, მაგრამ ეს არ ამართლებს ქუჩის, იარაღის თუ გადატრიალების გზას. დღეს ამ ისტორიის გადაფასების დრო დადგა. ჩემს მოვალეობად მივიჩნევ, როგორც სახელმწიფოს მეთაურმა, გადავდგა პირველი ნაბიჯი და ეს სიმართლე ყველამ ერთად ვაღიაროთ. დროა ჩვენი ისტორია სამართლებრივ და სამართლიან გზას დავუბრუნოთ. დროა საჯაროდ დავგმოთ ანტიკონსტიტუციური გზა და ლეგიტიმურ ხელისუფლებას და ყოფილ უზენაეს საბჭოს კუთვნილი ადგილი აღვუდგინოთ ჩვენს ისტორიაში. ეს არის პირველი ნაბიჯი. ჩვენ გვჭირდება ასევე ახალი მიდგომები. ქვეყანას და საზოგადოებას სჭირდება მოვავლის ორიენტირი, ანუ პერსპექტივა, ხედვა. ახალი მიდგომა გვჭირდება ჩვენს ოკუპირებულ რეგიონებში მცხოვრებ აფხაზ და ოს მოსახლეობასთან დასაახლებლად. ოკუპაციაზე მხოლოდ მუდმივად აპელირება არასაკმარისია. თუ იმავდროულად არ ვეძებთ გზებს აფხაზებთან და ოსებთან ფიზიკური და ზნეობრივი დისტანციის შემცირებისთვის და ერთობის აღდგენისთვის. თუ იმავდროულად ჩვენს ოკუპირებულ რეგიონებში ქართველი მოსახლეობის უფლებებისა და უსაფრთხოების დაცვას ვერ ვახერხებთ. ოკუპაციას არ ვეგუებით და არ შევეგუებით. ყველა შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ, მხოლოდ გაჩერება დამღუპველი. გაყინული კონფლიქტების და ოკუპაციის დასაძლებად გვჭირდება ახალი მიდგომა და თვითიზოლაციიდან გამოსვლა. შეიძლება არ გვჯეროდეს, რომ დიალოგი რამის მომტანია. გასაგებია, რომ არ ვენდობოდეთ ქვეყანას, რომელმაც მოახდინა ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია. თუმცა არ შეიძლება მთელი მსოფლიოსგან და ჩვენი უახლოესი პარტნიორებისგან განსხვავებით ვიყოთ ერთადერთი ქვეყანა, რომელიც დიპლომატიაზე უარს ამბობს. ისიც უნდა ითქვას და ამაში ოპოზიციას გარკვეულწილად ვეთანხმები, რომ რუსეთთან მხოლოდ პარალელური გზა არ ამართლებს, რადგან მას აკლია ის ღიაობა, გამჭვირვალეობა და ანგარიშ ვალდებულება, რაც თან ახლავს ფორმალურ მოლაპარაკებებს. უნდა ვიცოდეთ, რომ დიალოგი არ ნიშნავს რამის აღიარებას. მოლაპარაკება არ ნიშნავს დათმობას. ხოლო დიპლომატიაზე უარის თქმა ნიშნავს ყველა ბერკეტის ხელიდან გაშვებას და გაყინვას.
დიალოგს კი თავისი ფორმატი აქვს და ჩვენთვის აუცილებელია ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერა ამ მიმართულებით. ახალი მიდგომა გვჭირდება კავკასიაში, ჩვენი მეზობლების და ახალი მოცემულობის გათვალისწინებით. საჭიროა საქართველომ დაიბრუნოს ისტორიული როლი, როგორც კავკასიის ძრავამ და გამაერთიანებელმა. ამისთვის შესაძლებელია ვიფიქროთ კავკასიური მშვიდობის პლატფორმის იდეაზე, რომელიც შეკრებს კავკასიის ქვეყნებს, გარე აქტორებს და საერთაშორისო ორგანიზაციებს. ასეთი პლატფორმა ხელს შეუწყობს ერთობლივი ინფრასტრუქტურული, ეკონომიკური თუ კულტურული პროექტების წარდგენასა და განხორციელებას. გააძლიერებს ამ რეგიონის პოტენციალს, შეასრულოს სატრანსპორტო, საკომუნიკაციო და ენერგეტიკის ჰაბის როლი. თბილისმა უნდა დაიბრუნოს თავისი ადგილი, როგორც კავკასიური იდენტობისა და კავკასიური კვლევების ცენტრმა. ჩვენ თუ ამას არ ვითავებთ, ამისთვის ბევრი სხვა კანდიდატი უკვე მზათა. ახალი მიდგომა ევროატლანტიკური ინტეგრაციისადმი. რამე თუ მხოლოდ ლაპარაკი, რომ ევროპასა და ნატოს ვუახლოვდებით და გაწევრიანების კარი ღია, არა საკმარისია. ჩვენ მეტი გვინდა. მოლოდინის დრო აღარაა. აქტიურობის, ახალი ნაბიჯების მოფიქრების და გადადგმის დრო მოვიდა. ევროკავშირთან გვჭირდება აქტიური ორმხრივი პროცესი, რომელშიც ჩვენ მას ქცევით და აზროვნებით დავუახლოვდებით და უფრო სწრაფად გავითავისებთ ევროპულ სტანდარტებს, მაგალითად შრომის უსაფრთხოებისა, ეკოლოგიისა, სურსათისუვნებლობისა და სხვა. იმის დროც მოვიდა, რომ ინტეგრაციის პროცესის თანაავტორი გავხდეთ, მეტი ინიციატივა გამოვიჩინოთ, პარტნიორებს დავანახოთ ჩვენი პრიორიტეტები და მათთან ერთად განსაზღვროთ შემდეგი ეტაპის ძალიან კონკრეტული საფეხურები. იგივე მიდგომა გვჭირდება ნატოსთან და ამერიკელ სტრატეგიულ პარტნიორთან მიმართებაში. ახალი ინიციატივები, მაგალითად შავი ზღვის უსაფრთხოების შესახებ ორმხრივ თუ მრავალმხრივ ფორმატში. საჭიროა ნატოსთან თანამშრომლობის ახალი ფორმების მოფიქრება. ეს კი ჩვენგან მოითხოვს მეტ აქტიურობას, მეტ მოქნილებას და მომავლის ხედვას. ახალი მიდგომა გლობალურ გამოწვევებთან მიმართებაშიც გვჭირდება. პანდემიამ საერთაშორისო ურთიერთობების ახალი რეალობა შექმნა, რომელშიც დღესდღეობით მთავარ აქტორებად მხოლოდ დიდი ქვეყნები დარჩენ. ამ მოცემულობაში გამოსაკვეთია პატარა ქვეყნების გააქტიურების მექანიზმები. შესაძლებელია, რომ ასეთი ინიციატივით საქართველოც გამოვიდეს. ნებისმიერ შემთხვევაში აუცილებელი აქტიური მოთამაშე გავხდეთ, როგორც რეგიონში, ასევე საერთაშორისო ასპარეზზე. ვაყალიბებდეთ საკუთარ ხედვას და მისგან გამომდინარე ინიციატივებს გლობალურ საკითხებთან მიმართებაში. ქვეყნის შიგნით პანდემიამ ბევრ ტრაგედიასთან ერთად და ყველას მინდა მიუსამძიმრო, ვისაც ეს შეეხო. შექმნა ახალი მოცემულობა და დაგვანახა განვითარების სტრატეგიის აუცილებლობა, რომელიც აისახება გამოკვეთილი პრიორიტეტებში. პროფესიონალიზმი, ანუ განათლების, გამოცდილების და ცოდნის ერთობლიობა. პანდემიამ დაგვანახა, რომ ქვეყანას ყავს მაღალი დონის სპეციალისტები, რამაც კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა პროფესიონალიზმის გადამწყვეტ როლს უკიდურეს საჭიროების ჟამს. ამასთან გვაჩვენა ახალი კადრების მომზადების, ჩვენი ახალგაზრდების ნიჭის, მათი სამეცნიერო და შემოქმედებითი პოტენციალის მხარდაჭერის აუცილებლობა. ჩვენ უნდა დავეუფლოთ ახალ ტექნოლოგიებს, რაც ჩვენი ზომის და ადგილმდებარეობის ქვეყნისთვის სწორი მიმართულება და ინვესტიციების მოზიდვის ყველაზე საიმედო გზაა. ეს კი მაღალი კვალიფიკაციის გარეშე არ ხდება. ამ თვალსაზრისით სამწუხაროა, რომ ქუთაისის ახალი საერთაშორისო ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მნიშვნელობა ჯერ სათანადოდ ვერ არის აღქმული. რეგიონების გაძლიერება იმას ნიშნავს,
რომ ადგილობრივ მმართველობას დაეკისროს მეტი პასუხისგებლობა, მიეცეს მეტი ინიციატივის უფლება და მეტი მატერიალური, ადამიანური და პროფესიული რესურსი. პოლიტიკური კადრები რეგიონებში უნდა იწყებდნენ მოღვაწეობას და იქ მოიპოვებდნენ ნდობას. ამ თვალსაზრისით, მომავალი წლის ადგილობრივ არჩევნებს ექნება ძალიან დიდი დატვირთვა. სოფლად დაბრუნება თავისთავად მოყვა პანდემიას. ახლა საჭირო არის საფუძვლიანად მომზადდეს ეს პროცესი და ხელი შეეწყოს პროფესიონალი კადრების დამკვიდრებას სოფლად. ძლიერი რეგიონი ჩვენი მომავალი ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი ღერძი უნდა იყოს. ჯანდაცვის სფეროს პრიორიტეტად გამოცხადების აუცილებლობა არსებულ პანდემიის ფონზე ყველასათვის ნათელია. ამ სფერომ გამოავლინა კიდეც გარკვეული მდგრადობა კრიზისის დაძლევაში. თუმცა პრიორიტეტი უნდა გავრცელდეს მთლიანად მედიცინის დარგზე, რომელსაც ჩვენი ხვალინდელი ეკონომიკის ერთ-ერთ წამყვან სექტორად გადაქცევის პოტენციალი გააჩნია. ამისთვის ერთ მთლიან სტრატეგიაში უნდა მოექცეს ყველა ჩვენი შესაძლებლობა და გამოცდილება. იქნება ეს ტრადიციული ხალხური მედიცინა, თუ ახალ დაავადებებთან ბრძოლაში მოპოვებული თანამედროვე კომპეტენციები, ან კიდევ უზარმაზარი ბალნეოლოგიური სარეაბილიტაციო და სამკურნალო პოტენციალი. უნდა შეიქმნას ამ სტრატეგიის ერთი ბრენდი, მედეა, რომელიც დაგვიბრუნებს ბუნებრივ და ისტორიულ ნიშას რეგიონსა და მსოფლიოში. ამ პრიორიტეტში ცხადია ვგულისხმობ ონკოლოგიას, რათა დავიბრუნოთ რეგიონალური ცენტრის ფუნქცია და ბავშვები ქვეყნიდან გასვლის გარეშე გადავარჩინოთ. კულტურა, დროა გავიაზროთ არა როგორც გართობა, რაღაცა ზედმეტი, არამედ როგორც ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი წამყვანი დარგი. ყველაზე მეტად კულტურის სფერო დაიჩაგრა პანდემიის პერიოდში. ამით საქართველო დაიჩაგრა, რადგან ქვეყნის გარეთ ჩვენ გვიცნობენ ჩვენი კულტურით და ქვეყნის შიგნით კი კულტურაა ჩვენი მაცოცხლებელი ძალა. ისიც უნდა ითქვას, რომ კულტურის სფერო საკმაოდ უმოქმედო აღმოჩნდა ამ ურთულეს პერიოდში. უცხოეთში ბევრი ცდილობდა მოაფიქრებინა, როგორ აერთება კულტურას ასეთ უჩვეულო და ურთულეს ვითარებაში. ჩვენთან ეს ნაკლებად მოხდა. საქართველოში კულტურას მეტი ყურადღება სჭირდება, მეტი ყურადღება სახელმწიფოსგან, თუმცა საჭიროა დაფინანსების ძველი სისტემის გადახედვა, რათა წახალისდეს ინიციატივა, სტიმულირდეს კონკურენტუნარიანობა. ამ სფეროში საჭირო არის მეტი ინოვაცია, მეტი შემოქმედებითი ენერგია, მეტი თავისუფლება და გამბედაობა. ამას სჭირდება ძლიერი მენეჯმენტი, საკუთარი ადგილის დანახვა და დამკვიდრება მსოფლიო ბაზარზე. ახალი ეკონომიკის პარადიგმაც გვინდა. პანდემიამ გვაჩვენა, რომ მხოლოდ ბაზრის პრინციპებზე აგებული ეკონომიკა ვერ პასუხობს მსოფლიო დონის გამოწვევებს. მთავარი პასუხისგებლობა ჯანდაცვის, განათლების და სოციალური სფეროს უზრუნველყოფისთვის კვლავ სახელმწიფოს ეკისრება და უნდა ეკისრებოდეს კიდეც. მაგრამ საჭიროა მოიძებნოს ახლებული ბალანსი, რომელშიც კერძო სექტორის თავისუფალი მოქმედების არეალი არ შეიზღუდება, პირიქით, უფრო დაცული გახდება და სახელმწიფო სექტორის როლი კი არსებითი დარჩება. როგორც ვნახეთ, სახელმწიფო სექტორის გაქრობის გეგმა აბსურდული აღმოჩნდა. თუმცა ამ სფეროში უნდა დამკვიდრდეს კერძო სექტორისთვის დამახასიათებელი ეფექტურობა, მოქნილობა და ანგარიშვალდებულება ყოველ დახარჯულ ლარზე. ჩვენ გვჭირდება ბოლოს ახალი პოლიტიკა, რომელიც დაეყრდნობა ჩვენს ფასეულობებს, ჩვენს რეალურ რესურსებს, რომელიც ახალგაზრდებს დაუბრუნებს ქვეყნის სამსახურში ჩადგომის სურვილს. უცხოეთში გახიზნულ ადამიანებს ჩვენს დიასპორას სამშობლოსკენ შემოაბრუნებს, რომელიც გაგვიჩენს განცდას, რომ გადავლახეთ წარსული და ვაშენებთ მომავალს. ახალი პოლიტიკა ვერ იქნება დაპირისპირების, დაყოფის და დაშლის პოლიტიკა. როგორც წარსულში,
ურთულეს პერიოდებში დღესაც უნდა გამოვიყენოთ ჩვენი ისტორიული პრინციპი ერთობითა და თანადგომიდა მტერსა ზედა ძლევაი. და ეს იყოს ჩვენი გამაერთიანებელი, ეს იყოს ჩვენი მამოძრავებელი. რამე თუ აქ და ახლა იწყება ახალი საქართველოს მშენებლობა. ეს პასუხისგებლობა დიდწილად ამ პარლამენტს ეკუთვნის. მე ძალიან მწუხვარ, რომ ამ პარლამენტში ნაწილმა აირჩია გარეთ დარჩენა. რამე თუ პასუხისგებლობა ყველასგან მოითხოვს, რომ დღეს ამ ვითარებაში ვიყოთ ერთად და გამოვიყენოთ ყველა ჩვენი შესაძლებლობები. მე იმეც გამოვთქვამ, რომ ეს პარლამენტი შეივსება როგორც საჭირო არის, რომ ეს პარლამენტი იქნება ის მრავალპარტიული პარლამენტი, რომელიც ამ ქვეყანას სჭირდება. მე მინდა მეათე მოწვევის პარლამენტის წევრებს ყველას მოგილოცოთ და გისურვოთ ყველას წარმატება ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისთვის. დიდი მადლობა. 2020 წლის 31 ოქტომბერს არჩეული საქართველოს მეათე მოწვევის პარლამენტის პირველ სხდომას გახსნილად ვაცხადებ. უხუცეს პარლამენტის წევრს ბატონ ვლადიმირ კახაძეს ვთხოვ გაუძღვეს ახალ არჩეულ პარლამენტის პირველ სხდომას.